როგორც უკვე გაჟღერდა, მე გახლავართ გვანცა, ინგლისურის მასწავლებელი ფასკუნდში. გურამით მინდა დავიწყო. ძალიან ბევრი უფროსი მენეჯერი მყოლია ცხოვრებაში და რამაც ძალიან კარგად მასწავლა კარგის და ცუდის გარჩევა და პირველად რო სალომემ ახსენა ჩემთან ფასკუნჯი და გაუწია აქაურობას რეკომენდაცია და ჯერ ცოტა თავიდან მეც ვორჭოფობდი, იმიტომ რომ, ნუ, ბევრი ცუდი გამოცდილებები მაქვს, ესე ვთქვათ, კერძო ინსტიტუტებთან ურთიერთობის. ნუ, ბევრი კარგიც, მაგრამ ნუ ცუდი უფრო გვამახსოვრდება ხოლმე სამწუხაროდ. და პირველად რო გურამს გავესაუბრე, მერე უკვე აქ მოვედი, ძალიან მარტივად და პირველივე წუთებში მივხვდი, რომ ძალიან სასიამოვნო, პროფესიონალ და მართლა ენთუზიაზმით სავსე ადამიანთან მქონდა საქმე და ძალიან მარტივად გადავწყვიტე მოკლედ ფასკუნჯის გუნდს რო შემოერთებოდი. ჩემი მთავარი სათქმელი და ჩემი სადღეგრძელო კი მაინც მინდა ვთქვა ჩემი მოსწავლეების სადღეგრძელო, რამდენიმე ჩემი მოსწავლე მყავს აქ, რომლებიც უკვე ძალიან შემიყვარდნენ, ნანა, მარიამი, ირმა, სალომე, მართა. ჩემი მოსწავლეების თამადობით მინდა რომ ყველა თქვენგანი დავლოცო, იმიტომ რომ თქვენც ყველანი ფასკუნჯის ოჯახის წევრები ხართ. და მინდა რომ ყველას წარმატებები გისურვოთ, კონკრეტულად ჩემს კურსებს რაც შეეხება, ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი კურსები, მართლა კარგი ჯგუფები შედგა ჯერჯერობით და ძალიან ვამაყობ ჩემი მოსწავლეებით, განსაკუთრებით ეს ეხებათ ხოლმე ჩემს დასრულ მოსწავლეებს, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცი რას ნიშნავს, როცა გჭირდება ეს და არ ვიცი, დაქცეული თუ დალოცვილი თქვენ აირჩიეთ ეს ენა და რატომღაც აქამდე ვერაფრით ვერ შემოგესწავლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ესეთი მოსწავლე მყოლია, ვისაც მართლა სასიკვდილოდ ჭირდება ეს კარიერული განვითარებისთვის და რატომღაც ცხოვრება ისე აეწყო, რომ აქამდე ვერ დაეუფლა ენას და ძალიან ბევრს აქვს ხოლმე ეს კომპლექსი, რომ აი მგონია რომ ყველა მიცის ინგლისური და ეს მარტო მე დავრჩი, რომელმაც არ იცის, რაც ასე რა თქმა უნდა არ არის. და მინდა რომ გისურვოთ წარმატებები თქვენ ყველა საქმეში. ჩემ მოსწავლეებს კი მინდა უსურვო, რომ მეტი თავდაჯერება ქონდეთ, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ ერთადერთები, ვისაც უჭირს ინგლისური. ძალიან ბევრია ესეთი ადამიანი და ნამდვილად არის შესაძლებელი შედეგის დადება, თუ ამაში საკმარის დროს, რესურსს და მოთმინებას ჩადებთ. ძალიან მიყვარხართ ყველანი.